Ușpaze da cărguli ucraineli alpiniste vizxedre bine apunia tumtza jerjero bitmati chamusone ba verxerxte ba ert kilometri an monac vaze sagange ba bagire biuca titk mizgaci muliaromul tameșo obita vizxedre bi ușpi dirșiun da gada asunon savara odot xal tu amin diarga puțida ucraineli alpiniste vaz mesti aşi vertfrenit gada asune ben operația aşi cartole bi stxutmet gatiani sa mașole jgupia chartuli metxe arxi dres ușpi dirși saret ikim ope voda saret mașole bi zbanak ia gashli ubedurishan xoagushin samiatas exas metzem tarual dan da Am დროისთვის მაშველებმა ცხედრების ამოყვანაზე მუშაობა უამინდობისა და ცუდი ხილვადობის გამო შეწყვიტეს. Ალპინისტების გადმოსასვენებლად უშბის ერთ-ერთ რთულ მონაკვეთზე სპეციალური ბილიკის მომზადება მიმდინარეობს. Ალპინისტების ყიდან მოწყვეტის შესახებ მესტიაში სოფელ მაზერის მოსახლეობას გუშინ დილეჩი ატყობინეს. Რის შემდეგაც ადგილობრივი სამაშველო სამსახურები და მთასულელები საძიებო ღონისძიებებში ჩაერთნენ. Tunca ucrainienii tăsuele bispoană drisme ore nașevrămde ver moxerxta. Vadem ze saubari gerjerobit adrea vinaidan estimazia damoki de buli ramden xanshi moxerxte bamtidan tschedre bischamasuneba. Gardatule bizguiz donidan samiata shudasi metri simagleze imkupebian. Dres kartul mashule bshevxtida erta detira chemtichnobilia isarisom tidan tschedre bischamasunebis proces xvalda itsqeben. Savarodot xval xelsaqreli klimaturi pirobebis shemtkhovashi orive gardatsuli sxedar sopel mazdershi ukrainelebis maspinzel ojakhshi gadmoasveneben izini gamosdilebi unen mara ra vitsi akhla am gzaze gabrielis gzaze asula gvitqves tu asden gzas to ara gamovardni sashishroeba marto ert adgilasa im kedeltan sadats erti kedeli aks es kadrebi ertertma ukrainulma televiziam gaortsela sasha taraniki da dima voloshini megobrebtan ertat tsrolaze asasrulad emzadebian sasha taraniki sakartveloshi meored iqo chamosuli manda misma megobreba pirlad ushba 2010 tsels dalashkres სვანეთს ვრთავთ პირდაპირ ეთერში, როგორც უკვე გითხარით ჩვენი გადამღები ჯგუფი დღეს უშბის ძირში მაშველებთან ერთად იმყოფებოდა. ლაშა ზარგინევა საუბრობს უშბასთან მდებარე ბოლო დასახლებიდან. ლაშა, რა მასალის გადაღება მოახერხეთ და გახდა თუ არა უკვე ცნობილი რამ გამოიწვია ტრაგედია? Natia, ჩვენ დღეს 3500 მეტრის სიმაღლეზე ზღვის დონიდან უშბას მთაზე ვიყოფებოდით სწორედ იმ ადგილას, სადაც რამოდენიმე დღის წინ ტრაგედია დატრიალდა. ჩვენ ასევე საშუალება ჰქონდა ერთ-ერთი დაღუპული საშა ტარანიკის ძმას, ჟენია ტარანიკს გავსაუბრებოდით, რომელიც იმ დეტალებს იხსენებს, რომელიც უბედური შემთხვევის შემდეგ მათ ჯგუფს გადახდა თავს. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს ჟენია ტარანიკს პირდაპირ ეთერში მოუსმინოთ. На спуске все случилось. Мы спускались. Ყველაფერი დაშვებისას მოხდა. Პირველად ბაგირი გაჩნდა. Მე დეტალები არ მახსოვს, რადგან მეორე ბაგირზე ვეკიდე. Ისიც არ მინახავს, საიდან ჩავარდნენ. Ნაკვალევს 3-4 საათის შემდეგ მივაგენით. დაახლოებით 10 საათზე მოხდა ყველაფერი. ჩვენ ბოლომდე დავეშვით და ორივე ცხედარი ვნახეთ. სიცოცხლის ნიშანწყალი არც ერთს აღარ ეთყობოდა ახლა. Ადგილზე ჩვენებიც არიან და თქვენებიც. Არა მგონია დღეს ღამით ჩამოსვენება მოხერხდეს. Следы падения. სამძებრო სამუშაოები გუშინ დილიდან დაიწყო, თუმცა პერიოდულად სამუშაოებს აფერხებდა მძიმე კლიმატური პირობები. აქედან გამომდინარე დღეს დილიდან უკვე სამაშველო ჯგუფებს შეუერთნენ ქართველი მესაზღვრეებიც. სამაშველო ცხედრების ამოყვანის სამუშაოები ამ წუთებშიც გრძელდება, ასევე გრძელდება სპეციალური გზის მოწყობა, რომლის მეშვეობითაც ერთ-ერთ პლატოზე ცხედრების გადმოსვენება უნდა მოხდეს, საიდანაც უკვე ვერტფრენით ბარში უნდა გადმოასვენებს. Ნონ ცხედრები ჩვენ ახლა შეგვიძლია ერთ-ერთი მაშველის გიორგი მუსელიანის კომენტარი მოვისმინოთ. ეხა უბრალოდ ჩამოსვენების დაიწყებენ რამდენიმე წუთში ალბათ. Შეიძლება გაჭიანურდეს ამინდის ამინთან დაკავშირებით. Თუ მოიღრუბლა ნისლი თუ ჩამოწა ვეფერაფერს ვეღარ შევძლებთ. Გაჩერება იქნება საჭირო. ჯერჯერობით ჩვენს კავშირი არ გვაქვს, ეხა არ გამოსვლან კავშირზე ჩვენი ბიჭები. Როდესაც გამოვლენ, დაწვრილებით გვეცოდნება ყველანაირი ინფორმაცია. Როგორც ალპინისტები და სამაშველო ჯგუფის წარმომადგენლები ვარაუდობენ, ხვალ სტაბილური ამინდის შენარჩუნდება, რის შემდეგაც სპეციალური ვენფრენი ცხედრები ჯერ მესტიაში, ხოლო შემდეგ მშობლიურ უკრაინაში გადასვენება მოხდება. ნათია? Მადლობა, ლაშა ზარგინავა. ბოლო ცნობებს უკრაინელი ალპინისტების დაღუპვის შესახებ სვანეთის ერთ-ერთი მაღალი სოფლიდან, მაზერიდან გვაწვდიდა.